საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად მამუკა ბახტაძე ოფიციალურად წარადგინა. შესაბამისი განკარგულება ქვეყნის პირველმა პირმა უკვე გამოსცა. საქართველოს კონსტიტუციის 801 მუხლის პირველი პუნქტის შესაბამისად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად წამოყენებულ იქნეს საპარლამენტო უმრავლესობის მიერ წარმოდგენილი მამუკა ბახტაძის კანდიდატურა. ვკითხულობთ პრეზიდენტის განკარგულებაში. მამუკა ბახტაძეს 7 დღე აქვს, რათა მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა წარადგინოს. Ცნობილია, რომ ბახტაძის ახალ მინისტრთა კაბინეტში აღარ იქნებიან მიხეილ ჯანელიძე, მიხეილ გიორგაძე, დიმიტრი ქუმსიშვილი. რაც შეეხება მათ შემცვლელებს, საგარეო საქმეთა მინისტრს სავარაუდოდ დავით ბაქრაძე შეცვლის, რომელიც ამჟამად ამერიკაში საქართველოს ელჩის თანამდებობას იკავებს. ეკონომიკის მინისტრის პოსტს სავარაუდოდ მაია ცკიტიშვილი დაიკავებს, რომელიც ამჟამად ინფრასტრუქტურის მინისტრია. მას კი ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ირაკლი ქარსელაძე უხელმძღვანელებს. სავარაუდოდ მინისტრის პორტფელს შეინარჩუნებს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი.